რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნებაში გადაცემები არა. 26 მაისს ხომ უსმინეთ გამორჩეულ პროჭორვილელებს თურმე როგორ უპრეცედენტოდ სუვერენულ და არნახულად დამოუკიდებელ ქვეყანაში ვცხოვრობთ? ხო და იცოდეთ რომ ეს უპრეცედენტო და არნახული, სუვერენული და დამოუკიდებელი, ყვავ-ყორნებით გარშემორტყმული და მაინც ორ ფეხზე ამაყად მდგარი თქვენი ქვეყანა შეიძლება ხვალ უბრალოდ გაკოტრდეს. არა, სწორად უნდა გაიგოთ, გაკოტრდებით თქვენ. იმათ კი მაინც საკმარისი ფული ექნებათ, რომ ბაობაბებიც ათრიონ გემებით და შვილებიც ჩარტერებით ატარონ. არც ვიგონებ, არც ვხუმრობ, ღმერთმა დაამფაროს. ამავე ხელისუფლების აუდიტის სამსახურის დასკვნით 2024 წლის მდგომარეობით საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოებში საქართველოს 3.3 მილიარდ დოლარს ედავებიან. აქედან 383 მილიონი მხოლოდ ნამახვან ხესის ინვესტორმა უნდა წაიღოს. ბატონო რომან, რამდენს ედავებიან საქართველოს ხელისუფლებას? ნახევარ მილიარდ დოლარზე მეტი საქართველოს მთავრობას გადასახდელი ექნება ეს მხოლოდ შარშანდელი დასრულებული დავებიდან. ეს არის კატასტროფა და თუ ამას შევაფასებთ პოლიტიკური კუთხით, საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება ვერ აცდება განსასჯელის სკამს. ვინაიდან მარტო ორ შემთხვევაში, ერთი ნამახვანის ჰესთან დაკავშირებული დავა და მეორე რუსულ ენერგოკომპანიასთან, ინტერრაოსთან დაკავშირებული დავა, რომელიც მორჩა უკვე და საქართველოს მთავრობამ წააგო, ჩვენს ქვეყანას აკარგვინებს 560 მილიონ დოლარს. და რამდენია 383 მილიონი დოლარი? შეგიძლიათ გადაამოწმოთ თქვენს ტელეფონში. თითქმის მილიარდ 100 მილიონი ლარი. და ეგ რამდენია? იმდენი, რამდენსაც ეს უპრეცედენტო დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო იმეტებს თავისი რეგისტრირებული მოსახლეობის 20%-ის, ანუ ყოველი მეხუთე ჩვენგანის საარსებოდ. ვინ ედავება საქართველოს და რისთვის კონკრეტულად? რაც შეეხება ნამახვანის საკითხს, აი ეს პროცედურულად როგორც კი ეს მორჩება, ეს იქნება კატასტროფა საერთოდ ქვეყნის ბიუჯეტისათვის, იმიტომ რომ ეს დაახლოებით წარმოვიდგინოთ 1 მილიარდი ლარია. 1 მილიარდი ლარი. ეს არის ისი რიცხვი 1.1 მილიარდ ლარს ხარჯავს საქართველო სოციალურად დაუცველებზე. ინტერვიუს ძირითად ნაწილს ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტთან მოგვიანებით და ცალკე გამოვაქვეყნებ. არ გამოგრჩეთ. ვაშა გადაცემის სპეციალური ინტერვიუ. ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო დეტალით. ბორის ივანაშვილმა მაგრად იმუშავა. უნდა ვაღიაროთ. პრინციპში შეიძლება ვიფიქროთ, რომ ფსბ უფრო ამუშავა, მაგრამ საბოლოო ჯამში რა მნიშვნელობა აქვს. დააკავეს გიორგი ბაჩიაშვილი, რომელიც სუსის ინფორმაციით, ციტატა, წითელი ხიდისა და სადახლოს შორის არსებული ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვრის მონაკვეთის მიმდებარედ გადაადგილდებოდა. სუსი რომ ყველა სულელებად თვლის ვიცით, მაგრამ დროა ჩვენც მაგარ დურაკება ჩავთვალოთ. აგერ წითელი ხიდის პუნქტი. აგერ სადახლოსი. ერთს მიყახვართ აზერბაიჯანში, მეორე სომხეთში. ალბათ ბევრნი ყოფილხართ იმ არე-მარეში. საკმაოდ მთიანი და არც თუ იოლად სავალი ადგილებია. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარი რომ დანაღმულია, ეგ ყველამ დიდი ხანია ვიცით. სასაზღვრო ზოლი შეგიძლიათ ჩვენსავით Google-ით გადაზომოთ. უხეშად, წითელი ხიდისა და სადახლოს შორის სასაზღვრო მონაკვეთი არის 40-მდე კილომეტრი. ახლა წამით ან ნახევარი წამით დახუჭეთ თვალი და წარმოიდგინეთ, რომ ჯიბეში გიდევთ მილიარდი დოლარი. მილიარდი. ეს სულ ცოტა, რასაც პროჭორვილელთა სულიერი და ფინანსური ბელადი ედავება მისი თანაინვესტირების ფონდის ყოფილ დირექტორ ბაჩიაშვილს, რომელიც სხვათა შორის ამ პოსტზე თვითონ დანიშნდა. წარმოიდგინეთ, ქვეყნიდან გაიქეცით და ბორინკას მართლა ერთგული სუსის უფროსის ლილუაშვილის თანამდებობა შეიწირეთ. 26 მაისის დილით აქვეყნებთ ინტერვიუს უდიდეს ბრიტანულ გარდიანში და ამბობთ, რომ თქვენზე ნადირობენ და ივანაშვილს თქვენი განადგურება აქვს გადაწყვეტილი. იმავე ღამეს კი სეირნობთ დანაღმულ ველზე ორ მეომარ სახელმწიფოს შორის. მესამე ქვეყნის საზღვარზე, სადაც სამი კვირის წინ 11 წლიანი პატიმრობა მოგისაჯეს. ლოგიკა? ბაჩიაშვილის საქმე ყველას გაგიგიათ, ოღონდ დეტალები ალბათ ბევრმა არ იცით. გულზე უნდა დავიდო ხელი, დეტალები ამ საქმეში იციან მხოლოდ ბაჩიაშვილმა და პირადად ბორის ივანაშვილმა სხვა არავინ. ყველაფერი დანარჩენი ვერსიებია, მაგრამ არსებობს საქართველოში მიმდინარე გამოძიება, რომელიც მხოლოდ ერთ კაცს, მთლიანად. ერთ კაცს დაზარალებულად ცნობილ საქართველოს, რუსეთისა და საფრანგეთის მოქალაქეს ბორის ივანაშვილს ეყრდნობა. მის განცხადებას და მის საჩივარს. რომ ბაჩიაშვილმა მას გამოართვა 5 მილიონი დოლარი, ამუშავა ბიტკოინების ქარხანა, ის 5 მილიონი დაუბრუნდა, მაგრამ მილიარდი ჩაიდო ჯიბეში. მილიარდი დოლარი. ადამიანს მილიარდი დოლარით აქვს საშუალება დაიმალოს. აქვს, საერთოდ გაქრეს. წაავიდეს ისეთ ქვეყანაში, სადაც მისი უსაფრთხოება იქნება დაცული. მით უმეტეს, როდესაც წლების განმავლობაში იყავი სანქცირებული რუსი ოლიგარქის მარჯვენა ხელი და მასზე ყველაფერი იცი. ოფშორებზე, კავშირებზე, მოსკოველ კურატორებზე, შამანებზე, ზებრებზე, ზვიგენებზე, მოკლედ ძალიან ფასეული წყარო ხარ ნებისმიერი დასავლური დაზვერვისთვის. და ამ დროს დასეირნობ დანაღმულ ველზე სომხეთ-აზერბაიჯანს შორის? ვარიანტი ბევრია. ყველაზე იოლი დასკვნაა მაფიის ენაზე რომ ვთქვათ, რომ ივანაშვილმა მას მიმართა წიანდადებით, რომელზეც ბაჩიაშვილმა უარი ვერ თქვა. დაემუქრა ძალიან ახლობელი ადამიანების განადგურებით, პატიმრობით. ეს რუსი ოლიგარქებისთვის ჩვეულებრივი პრაქტიკაა. მეორე ვერსიაა, რომ ბაჩიაშვილი გამოიტაცეს არაბულმა სპეცსამსახურებმა. ჩამოიყვანეს სომხეთში და აზერბაიჯანში და ამ განმუხტარლივით ტომარა გადაფარებული განმოიყვანეს საზღვარზე. ან მესამე ვერსია, პირდაპირ თბილისში ჩამოიყვანეს. მაგრამ მაშინ სუსს მადლობა მაინც უნდა ეთქვა რომელიმე სხვა სპეცსამსახურისთვის, რაც არ ქნა. არ გაავრცელა არც თავისი სპეცრაზმის სირბილისა და იმიტირებული დაკავების კადრები, როგორც აკეთებენ ხოლმე. ამ სამი ვერსიის გარდა არსებობს კიდევ ერთი, რომელიც პირველ სამს არ გამორიცხავს. მე არაფერს ვამტკიცებ, მაგრამ მეგობრები ამბობენ, რომ ბაჩიაშვილი პოლიციამ დააკავა სასტუმროში საკუთარ ადვოკატთან შეხვედრისას. და ვინ არის ადვოკატი? ბაჩიაშვილის ადვოკატი დღეს არის რობერტ ამსტერდამი. ამსტერდამი გვარია. კანადელ-ამერიკელი იურისტი, რომელიც თავის დროზე რუს ოლიგარქს მიხეილ ხადორკოვსკის იცავდა. ამისთვის მისივე განცხადებით რუსეთში დაიჭირეს კიდეც თავის დროზე, მაგრამ დღეს ეს კაცი არის უკრაინის მტერი და ინტერვიუებს აძლევს ტაკერ კარლსონს. იმიტომ რომ იცავს უკრაინაში მოსკოვის საპატრიარქოს ინტერესებს. ფაქტიურად იცავს ოკუპანტის ინტერესებს და ეგრეთ წოდებულ რბილ ძალას, რაკი მოსკოვის საპატრიარქო ფსბ-ს იქამდე კი კგბ-ს დანაყოფია. ხო და მე რომ აღარაფერი ვთქვა. თქვენ თუ ხედავთ რაიმე კავშირს რუსული სპეცსამსახურების ინტერესებსა და რუსი ივანიშვილის ინტერესებს შორის, გააჩუმოს ადამიანი, ვინც მასზე ძალიან ბევრი იცის. რა ვიცი, როდის რა დამალულა, ალბათ ამასაც გავიგებთ, ადრე თუ გვიან. შეერთებული შტატების სამხედრო დაზვერვამ გამოაქვეყნა წლიური ანგარიში, გლობალური საფრთხეების წლიური მიმოხილვა, რომელიც მისმა დირექტორმა, გენერალ-ლეიტენანტმა ჯეფრი კრუზმა კონგრესს წარუდგინა. საბუთი არის 47 გვერდიანი და თავად შეგიძლიათ ინტერნეტში ნახოთ. რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად საინტერესოა რა წერია მასში საქართველოზე. საქართველოს ნახსენებია, ოღონდ რაც წერია პრინციპში რუსეთზე უფრო წერია. თითქმის გადაწყვეტილად, რუსეთმა მიზნად დაისახა საქართველოს დაბრუნება გავლენის საკუთარ სფეროში. გასულ ოქტომბერში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მთავრობამ, რომელსაც ქართული ოცნება უძღვება, ქვეყანაში შექმნა ვითარება, რომელიც საშუალებას აძლევს რუსეთს გააძლიეროს გავლენა მასზე. ეს დასკვნა კიდევ ერთხელ კონგრესს წარუდგინა ამერიკის სამხედრო დაზვერვის მეთაურმა. და ახლა რა მოხდება? შემდგომ აი ეს შეფასება წარედგინება როგორც კონგრესს, სენატს, შესაბამის კომიტეტებს, ისევე აღმასრულებელ ხელისუფლებას, სახელმწიფო დეპარტამენტს, პრეზიდენტის ადმინისტრაციას და აი ამ დოკუმენტზე დაყრდნობით ხდება იმ პოლიტიკის ფორმირება, რომელსაც შემდგომ ახალი ადმინისტრაცია, ნუ ახალი თუ ძველი ადმინისტრაცია აწარმოებს ხოლმე. რუსეთმა მოახერხა აი ამ დემოკრატიული პროცესების და დემოკრატიული ინსტიტუტების გამოყენებით, მაგალითად საქართველოში დაენერგა რუსული პროპაგანდისტული ნარატივი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთი ებრძვის მთელ ქვეყანაში სუვერენიტეტს, მართლმადიდებლურ ჭეშმარიტ ღირებულებებს, ოჯახურ ტრადიციებს, კონსერვატიულ მიდგომებს, ხოლო რუსეთი ამ ყველაფრის დამცველია და ამერიკის შეერთებული შტატები და კოლექტიური დასავლეთი, ნუ შტატების ხელმძღვანელობით, წარმოადგენს რა გლობალური ომის პარტიას, ახდენს მთელ მსოფლიოში აი ამ მისთვის არასასურველი ხელისუფლებების ცვლილებას ფერადი რევოლუციების გზით. გონიათ რომელიმე სხვა ამერიკული უწყება რაიმე სხვა დასკვნას მოამზადებს კონგრესისა და ადმინისტრაციისთვის? ან რაიმე სხვა განსხვავებულს მისწერს ელჩი, რომელიც 26 მაისის საღლუმს დემონსტრაციულად არ დაესწრო და რომელსაც პროჭორვილ ელთა პრემიერად წოდებულმა პრემიერმა ესე კბილი გაკრა? რა თქმა უნდა არა. მაშინ რატომ აქვს ბორინკას იმედი, რომ სანქციები სიიდან ამოიღებენ? იმედი არ უმალავენ, რომ მეგობარი აქტის სრული სახელი, რომელიც კონგრესმა უკვე მიიღო, სენატის საგარეო კომიტეტმა უკვე დაამტკიცა და ახლა სენატის სესიას გადასცა განსახილველად, ეს სრული სახელი ძალიან მძიმეა. აქტი საქართველოში ჩინეთის კომუნისტური პარტიის, ირანის რეჟიმისა და რუსეთის ფედერაციის გავლენის წინააღმდეგ. ჩინეთი და ირანი, რუსეთზე რო აღარაფერი ვთქვათ, წითელი ხაზებია, რომელიც ბორინკა რადნოიმ დიდი ხანია გადაკვეთა და ამერიკის ეროვნულ ინტერესებს დაუპირისპირდა. ხო და პატარძლიც არ იყოს ამისთვის. არა, არის შანსი აიცილოს, როგორ არ არის, მაგრამ ამისთვის უნდა უარყოს ქოცობა. აღიაროს ძალაუფლების უზურპაცია, პოლიტპატიმრები გაათავისუფლოს, არჩევნები დანიშნოს და საბოლოოდ გადაბარგდეს პროჭორვილურ ოპოზიციაში. გთხოვთ მოაცილოთ ეკრანებს პრავასლავნიკები. ყველა ვის ეჯერა რომ სტალინის და არსებულ მოსკოვის საპატრიარქოს ღმერთთან მეტი აქვს კავშირი, ვიდრე ნკვდ-სთან, კგბ-სთან და დღეს ფსბ-სთან. თუ ასთები მაინც დარჩით ეკრანთან, უნდა ამიხსნათ რა ხდება აი აქ. რაც ამ კადრიდან გასაგებია. სერბეთის პრეზიდენტი ვუჩიჩი ჩავიდა მოსკოვში და პუტინის შემდეგ კირილე გუნდიაევს შეხვდა. ხელცარიელი ხო არ მივიდოდა? გააჯილდოვა სერბეთის უმაღლესი ჯილდოთი, რესპუბლიკის პირველი ხარისხის ორდენით. კეთილი და პატიოსანი. მაგრამ გაცილებით საინტერესოა ორდენამდე რა ეკიდა გულზე მოსკოვის პატრიარქს. ეკიდა პანაღია, ეპისკოპოსების გამოსარჩევის სამშვენისი, მაგრამ რომელი და როგორი? აი ეს. მარცხენა ფოტოზე რუსეთის პატრიარქია, მარჯვენაზე უკრაინის მიტროპოლიტი ვლადიმერი, რომელიც 2014 წელს გარდაიცვალა. ყველაფერი რაც ებადა, მათ შორის ეს პანაღიაც მან მიტროპოლიტ ოლექსანდრე დრაბენკოს უანდერძა. Владыка Александр, о какой панагии идет речь? Откуда она вообще? В 16 году у меня в доме, я проживаю за Киевом, было вооруженное нападение, ограбление и украден сейф, в котором находилась эта панагия. ბოლომდე მართლები რომ ვიყოთ, არის შანსი, რომ თავის დროზე გაკეთდა ამ პანაღიის ზუსტი ასლიც. თუმცა ამის შესახებ არავის, არასდროს არაფერი გაუგონია. არადა ის მოპარული ნიმუში საგანგებო შეკვეთით დაამზადა კიევის ლავრის იუველირმა. Данный экземпляр – это штучная работа, индивидуальная работа, индивидуальный заказ, который, ну, фактически не был в тираже никогда. Вот. Да, она дорогостоящая. На 98 год ее стоимость составляла от 15 тысяч долларов. Там рубины и сам по себе материал, это золото, более 200 грамм. Были арестованы несколько человек. Один из них, который отец Стефан Бенсон, к сожалению, был клириком Украинской православной церкви вот на это время. Вот, он был арестован, потом он заключил договор со следствием без моего ведома потерпевшей стороны. Да, из украденных около 80 единиц мне вернули только 20, но это не той ценности, которые остались у грабителей. Ну и по сведению следствия, вещи были вывезены в Россию. ოქრო ლალი. მოკლედ ასე. მთელი მე-19 საუკუნე რომ ზიდეს რუსის ჩინოვნიკებმა, ბატიუშკებმა და ეგზარქოსებმა ქართული საეკლესიო ქონება ოქრო და ვერცხლი რუსეთში. მერე კი ისეთ მთელი ერი დაგვაწყევლეს. ეგ იმიტომ კი არ მოხდა რომ მაინც და მაინც ცარიზმი იყო ცუდი. არა, ეგაა მაგათი ბუნება. ვისაც რაზე მიუწვდება ხელი. ზოგი ოქროს ჩანგალს იპარავს, ზოგი ოქროს პანაღიას, ზოგიც უნიტაზს თუ სხვა აღარაფერი დარჩა მოსაპარი. და ისევ უკრაინა. ამ დღეებში საბოლოოდ შევიდა ძალაში 2024 წლის კანონი, რომლითაც უკრაინაში შეამოწმებენ რელიგიური ორგანიზაციების კავშირს ოკუპანტ სახელმწიფოსთან. და თუ ასეთ კავშირს აღმოაჩენენ, გაუკეთებენ ოყნას. უბრალოდ ვერ გავუშვებდი შესაძლებლობას ახლა მიტროპოლიტ ολექსანდრესთვის არ მეკითხა, რა მოჰყვება ამ კანონის აღსრულებას. მოგეხსენებათ, რომ უკრაინის ავტოკეფალური ეკლესიის პარალელურად ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ ძალიან ძლიერია რუსული ეკლესია, რომელიც მოსკოვის საპატრიარქოს ემორჩილება. არა, დიდი ომის დაწყების შემდეგ თუ ქვეს არ ვემორჩილებითო, მაგრამ არც ავტონომია მოუთხოვიათ, არც კირილე დაუგმიათ. Несмотря на все свои заявления о том, что она отмежевалась от Московского патриархата, она все-таки не вышла из состава Московского патриархата, а, соответственно, в условиях войны это составляет определенную угрозу национальной безопасности и обороне Украины, поскольку фактически люди находятся в каноническом подчинении. Владыка Александр, в каких условиях сейчас функционирует в Украине церковь, которая подчиняется Московскому патриархату? Буквально за 2 или 3 дня до вторжения российских войск в Украину Путин давал кратенькие такие тезисы, и одним из них было, что эта операция, значит, будет для того, чтобы защитить украинскую православную церковь. От кого защитить? У нас сегодня разрушено более 400 храмов Московского патриархата в Украине. То есть я употребляю в данном случае такой термин «духовная шизофрения». И как будет происходить исполнение этого закона? И какова вообще конечная цель этого закона? Кабинет министров описал процедуру проверки юридических лиц, то есть это епархии, монастыри и громады, парафии, их статутной деятельности и согласно статутам их принадлежности или непринадлежности к к руководящему центру, который находится в стране-агрессоре. То есть будет какое-то судебное разбирательство по каждой отдельно юридическому, по каждому отдельно юридическому лицу. Если же будет доказано, что это юридическое лицо, там, храм Святой Параскевы Пятницы, он, парафия, вернее, юридическое лицо, сотрудничает, имеет отношение к московскому патриархату, к церкви, которая находится в стране-агрессоре. Соответственно, я думаю, что в судебном порядке будет расторгнут договор об аренде земли, аренде храма и упразднен сам статут, устав деятельности. გასაგებია, რომ არ იქნება მარტივი იმ ორგანიზაციის სრული ამოძირკვა, რომელიც რამდენიმე საუკუნე უკრაინელების მართლმადიდებლობის ერთადერთ წარმომადგენლად ასახებდა თავს. ფსბ-ს რამდენად კარგად აქვს ფესვები გადგმული, ჩვენ არა მხოლოდ უკრაინეთის მაგალითზე ვხედავთ. მაგრამ აი სირთულის მიუხედავად ეს საქმე გასაკეთებელია, თან აუცილებლად. Владыка Александр, насколько активно идет процесс перехода священнослужителей и паствы из подчинения Московского патриархата в подчинение поместной украинской церкви, независимой украинской церкви? Да, она идет и достаточно как бы активно. Но на сегодняшний день более 2000 приходов присоединилось к православной церкви Украины. У нас более 50 приходов за 4 года. Какие-то приходы регистрируются новые, вот, а какие-то приходят со священниками, чаще всего без священников. Священники боятся наказания от священноначалия. В этом основная причина. ეკლესიას, რომელსაც წესდებაში უწერია, რომ დაარსებულია რუსეთის პატრიარქის ალექსის სიგელის ზალით, გაუჭირდება დამტკიცება, რომ მოსკოვისგან დამოუკიდებელია. ეკლესიას, რომელიც დღემდე ლოცულობს კირილე გუნდიაევისთვის, რუსეთის მხედრობისა და მთავრობისთვის, ძალიან გაუჭირდება დამტკიცება, რომ ეწინააღმდეგება უკრაინის ოკუპაციას რუსეთის მიერ. მოკლედ, დიდი ამბები გველოდება, დიდი განრუსება. პუტინი გაგიჟდა, გამოაცხადა პრეზიდენტმა ტრამპმა, როდესაც კითხეს, როგორ ფიქრობ, რატომ არ ემორჩილება შენ სამშვიდობო გეგმასო? პრეზიდენტმა მაკრონმა აქედან დააწია, იმედი მაქვს ტრამპის გაბრაზება კონკრეტულ საქმეებში გამოჩნდებაო. კანცლერი მერცი კი ადგა და გერმანული სიმშვიდით აუწყა სამყაროს ამბავი, რომელსაც წესით ფეხზე დამდგარი უნდა ვუკრავდე თახთა ყველანი ტაშს. Es gibt keinerlei Reichweitenbeschränkungen mehr für Waffen, die an die Ukraine geliefert worden sind, weder von den Briten noch von den Franzosen noch von uns, von den Amerikanern auch nicht. Das heißt also, die Ukraine kann sich jetzt auch verteidigen, indem sie zum Beispiel militärische Stellungen in Russland angreift. Das konnte sie bis vor einiger Zeit nicht. Das hat sie bis vor einiger Zeit auch bis auf ganz wenige Ausnahmen nicht getan. Das kann sie jetzt. Wir nennen das im Jargon Long Range Fire, also auch mit Waffen die Ukraine auszustatten, die militärische Ziele im Hinterland angreifen. Und dies ist die entscheidende, das ist der entscheidende qualitative Unterschied in der Kriegsführung der Ukraine. Russland greift völlig rücksichtslos zivile Ziele an, bombardiert Städte, Kindergarten, Krankenhäuser, Altenheime. Das tut die Ukraine nicht. Und da legen wir auch sehr viel Wert darauf, dass das so bleibt. Aber ein Land, das sich nur im eigenen Territorium einem Angreifer entgegenstellen kann, verteidigt sich nicht ausreichend. So, und diese Verteidigung der Ukraine, die findet jetzt eben auch gegen militärische Infrastruktur auf russischem Staatsgebiet statt. 2014 წლიდან მოყოლებული. ყველა მეგობარი და ყველა მოკავშირე ხელებსა და ფეხებს უბოჭავს უკრაინასა. კი ომობ და კი იცლები სისხლისგან, მაგრამ მორალურ პიედესტალზე უნდა დარჩე და რუსივით არ მოიქცეო. აგერ აღიარა კაცმა. უკადრებელს მაინც არ კადრულობენო. კეთილი და პატიოსანი. აქამდე მიცემულმა დასავლურმა იარაღმა, რომლის მოქმედების რადიუსიც, როგორც ამბობენ, 300 კილომეტრია, თავისი ეფექტიანობას დაამტკიცა და თავისი სიზუსტეც. ახლა ჯერ გერმანიასა და მის რაკეტებზეა, რომელთა სიშორის ლამიც ერთნახევარჯერან ორჯერ მეტია. ველოდებით ტრამპის უფრო გაბრაზებას, ტაურუსებსა და ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროს პროგნოზის ახდენას, რომ უახლოეს ორ კვირაში რუსეთის სამხედრო დანაკარგები მილიონს გადააჭარბებს. 27 მაისის მონაცემებით უკრაინული სამართლიანობა დაეწია 982 840 ოკუპანტს. დღეს საშუალოდ 1000 კაცს თუ მივუმატებთ, თუ გამოვაკლებთ, თუ როგორცაა, მილიონს დაჭირდება 17-18 დღე. აბა, ყველანი კობზონის კონცერტზე. Две შერენგი. Создан этот самогонный аппарат, а приносит он, друзья, доход. Между прочим, круглый год. რუსეთის მთავრობა განიხილავს არყის სახდელი აპარატების აკრძალვის საკითხს. მაგრამ შეიძლება ასე ბოლომდე არ გავწირონ სმის რუსი მოყვარულები და ამ აპარატების პასპორტიზაციისა და მკაცრი აღრიცხვით შემოიფარგლონ. ოღონდ მთავრობა გაცილებით უფრო ნელა ფიქრობს ვიდრე რუსი ალკაშები. როგორც კი გაიგეს საფრთხე გვემუქრებაო, გავარდნენ და დაიწყეს ამ აპარატების შესყიდვა. ქარხნულის ხელნაკეთის ყველანაირის მოკლედ. საბოლოო ჯამში მეზობელ რუსეთში არყისა და ლუდის სახდენი მოწყობილობების გაყიდვა 37%-ით გაიზარდა. სულ რამდენიმე თვეში. და ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც პუტინმა ხელი მოაწერა 2030 წლამდე ალკოჰოლის მოხმარების შემცირების სახელმწიფო კონცეფციას. უკრაინაში მილიონი რუსის დაღუპვასაც აიტანს ის ქვეყანა და რუსული ქალაქების დაბომბვასაც, მაგრამ არყის სახდელი აპარატების აკრძალვა ასე მარტივად არ ჩაივლის. Deep State-ის გასაგონად ვამბობ. რევოლუციისა და ბუნტის პოტენციალი თუ კი არის რუსეთში, სწორედ აქ იმალება. იქნებ ასე მაინც აფეთქდეს პუტინის რეჟიმი შიგნიდან. აი, ზაოდის ქვაბივით. За решеткой круглый год! ზაფხული მოგვადგა და ბევრი ალბათ ფიქრობთ, სად წახვიდეთ დასასვენებლად. მე არ ვიცი. სამაგიეროდ გირჩევთ, სად არ წახვიდეთ. არ წახვიდეთ მაგალითად ანაპაში, არ ღირს. ან თუ წახვალთ არ იბანაო ზღვაში. ზღვა ხო გახსოვთ როგორია? აი, ასეთი. თუ არ გახსოვთ, ზედა წერია. მორე. იმიტომ რომ ამ მორეში თუ იბანავეთ, შეიძლება თქვენთვის ბოლო ბანაობა აღმოჩნდეს. უკეთეს შემთხვევაში მერე დაგჭირდებათ ქიმიური საშუალებებით ბანაობა, რომ მაზუთი მოიცილოთ. მაზუთს რა უნდა ზღვაში? გაიხსენეთ, რამდენი ტანკერი ჩაეძირათ რუსებს შავ ზღვაში. გაიხსენეთ? ხო და აი ეგ მაზუთი და უბედურება არსად არ მიდის. ისევ რუსეთში ბრუნდება ტალღებით. ვიდეოში ჩანან ბედნიერი ჩრდილოელი მეზობლები, რომლებიც ირუჯებიან და ბანაობენ ონკოლოგიური დაავადებების რისკის გაფრთხილების, ოფიციალური გაფრთხილების მიუხედავად. კარგად დააკვირდით ვიდეოს. ნავთობპროდუქტების დამჭერი ბადეები პირდაპირ პლაჟზე დევს, მაგრამ ვინ უყურებს? ალბათ მუდმივი რუსული ლოზუნგი მუშაობს. Наши бабы ещё нарожают. და როგორც ყველა სწორი საინფორმაციო გამოშვება, დღეს მეც ამინდით ვამთავრებ. უნდა გაგახაროთ. უკვე ვიცით როგორ შევაჩეროთ კლიმატის ცვლილება. თქვენ თუ იცით როგორ დავამარცხოთ გლობალური დათბობა? პინგვინის კორეთი. პინგვინის. დადგინდა რომ პინგვინების კინტლი ანელებს კლიმატის დათბობას. ხო, პინგვინების განავალი და მისი გავლენა ახლა მეცნიერებმა შეისწავლეს. ძალიან სერიოზულმა მეცნიერებმა. ჰელსინკის ატმოსფერული მოვლენების ინსტიტუტიდან. მათი დასკვნით ამ ფრინველის კინტლი ჰაერში გამოყოფს ნაწილაკებს, რომელიც ღრუბლიანობას იწვევს. პინგვინები თურმე თავიანთი დიეტის თავისებურებების გამო ამონიუმით მდიდარ განავალს აწარმოებენ. ამონიუმი რეაქციაში შედის ზღვის გაზებთან, წარმოიქმნება ღრუბელი, რომელიც ირეკლავს მზის სხივებს და ისინი ჩვენამდე აღარ აღწევენ. გლობალური დათბობაც მარცხდება. ახლა ხვდებით რა არის ჭოროვილას თავზე მოჭარბებული ღრუბლიანობის მიზეზი? ბატონმა ბორისმა ეს ყველაფერი მეცნიერებამდე ადრე იცოდა და პინგვინების მოშენებით წინასწარ იზრუნა პლანეტის კლიმატზე. ხო და გაიჭინთეთ პინგვინებო, გაიჭინთეთ და გადაარჩინეთ პლანეტა თქვენ გენაცვალოთ თქვენი ბიძინაში იქ სასკორეში. ვაშა მეგობრებო, ეს იყო ვაშა გადაცემის მეორე გამოშვება. მოიწონეთ, გამოიწერეთ, გაიზიარეთ და ზაპომნიწიეთ თუ გადაცემო და არ დაგავიწყდეთ. დიდი ინტერვიუ რომან გოცირიძესთან. საქართველოს გაკოტრებაზე. რაც დავბედით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიამოვნებაში გადაცემა.